იქნება გასაოცრად მეერთე საუკუნე არის. დევრად მარტივი არის ეხლა ბრძოლა. ეს არ არის შუა საუკუნეები, როცა მართლა ერთი ერთზე ხარ და მილიონი წერი ყავს და ვერაფერს ვეღარ აკეთებ რა. და ხმის გაწვენა და მოხოში ხმის ჩამიცხა და ეხლა და ვერ არის არა, ყველაფერი მაგარი იქნება. მაიწება და ეხა ჩვენ თქვა დავიწყეთ ცოტა ხანში ვერც ვეღარ და დეკათეთთან გავა. შენ და ერთი წამიც კი არ მეყარება ეჭვი იმაში რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ამად გავყვეთ. ეს არ მოხდება ხვალ, არ მოხდება ზეგ, არ მოხდება ერთ წელიწადში. შეიძლება მრავალი წელი დაჭირდეს ამას, მაგრამ ეს უნდა გახდეს პროცესი, რა, ეს უნდა გახდეს ჩვენი ცხოვრება. ანუ შეგენაცვლებათ ვიღაცა? უნებრივია. შემენაცვლება რა არის? ვის გადავლოს? სანამ ჯანზე ვიქნები, სანამ სანამ ჯანზე ვიქნები, მე ამას ვეღარ გავაშვები რა, ეს ჩემი ცხოვრება გახდა რა. სტილი. მორჩა, ეს მე მივხვდი ჩემი ჩემ დანიშნულებას რა. მე მივხვდი რომ უნდა ვიბრძოლო რა. ისო ჩემი სამშობლოსთვის ამაზე ღირებულს მე ვერ გავაკეთებ ვერაფერს ცხოვრებაში რა. როგორც ჩემ შვილებს ვერ გავუკეთებ ამაზე მაგას რა. იმიტომ რომ დღეს ჩემი შვილები პატარები არიან, 12 წლის და 8 არიან, მაგრამ ზუსტად დარწმუნებული ვარ, მე რამე დამემართოს, ცოტა წამოიზრდებიან და გამოვლენ დადგებიან. ეს არის რა. გავიმარჯვებთ უბრალოდ, ეს არის ყოველდღიური პროცესი, ეს არ არის რომ დღეს ჩამოვედი, მე ერთვეში გამახსენ და ყოველდღე უნდა ვიცხოვროთ ამით. ყოველდღე უნდა ვიყოთ ჩართულები და ყოველდღე ერთი პატარა ნაბიჯი მაინც უნდა გადავდგა წინა, მაშინ გავიმარჯვებთ. როგორ ახარ იზო? მოდი ჩაგწერთ რა.